ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ცხოვრობთ ისეთ დროში, რომ შევესწრებით ანტიქრისტეს გამეფებას. ის უკვე მოსულია და თავის მსაკრულ საქმეებს დაფარულში აკეთებს. იმდენად ახლოს ამისი გამოჩენა, რომ კარებზე კი არ გვიკაკუნებს, არამედ გვიბრახუნებს, მთელი ძალით კარებს ანჩხრებს ლამის შემოამტრიოს. წმინდა ბერი გაბრიელ სალოსი. მოგესალმებით შემოძვირფასო მეგობრებო, დღეს მე მინდა თქვენ წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი უდიდესი წმინდანის ჰომილიები სამყაროს აღსასრულსა და ბოლო ჟამზე. მამა გაბრიელის ღვაწლი, მისი მადლი და სიმართლე ფასდაუდებელია საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა და თითოეული ქართველისთვის. ასე რომ მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ასევე მოგიწოდებთ, რომ გაწევრიანდეთ ჩემს პირად დისკორდ სერვერზე. ახლა კი გადავიდეთ ვიდეოზე, რომელსაც ყველანი ძალიან დიდი ხანია ელით შემგან. მამა გაბრიელი ანტიქრისტეს შესახებ. მამა გაბრიელი თავის წიგში ამბობს, რომ ანტიქრისტე უკვე დაბადებულია, იჩერბავშია და ძალიან მალე გამოჩნდება. მისი თქმით, ანტიქრისტეს გამეფება სოლომონის ტაძარში იქნება, რომლის აღდგენაც უმცირეს დროში მოხდება ისრაელში. სამისო დღეს ყველანაირი პირობა უკვე არსებობს. სოფლიოს მალე ეყოლება ერთი მბრძანებელი, შეიქმნება სოფლიოს მართვის ცენტრი, რომლის მბრძანებელიც გახდება თავად ანტიქრისტე. შესაძლოა ეს მოხდეს სოფლიოს საყოველთაო არჩევნების გზით. ვეცადოთ, რომ არ მივიღოთ მონაწილეობა ასეთი სახის არჩევნებში. გავლენიანი ბოროტი ძალები ეცდებიან სხვა ქვეყნების ხელმძღვანელად გაიყვანონ მათთვის სანდოპირები, რომ შემდეგ ერთხმად დაუჭირონ მხარი ანტიქრისტეს გამეფებას. სოფლიოს მართვის ცენტრი ვერ იარსებებს მსოფლიო გაერთიანების გარეშე, ამიტომაც ხდება დიდი გლობალური გაერთიანებები, კომპანიები, რაც საბოლოოდ სრული გაერთიანებით უნდა დამთავრდეს. გლობალური და სრული გაერთიანება მოიცავს როგორც საერო მეგობრებო, ასევე სასულიერო მხარეს. საერო ხაზით ეს ხორციელდება სიტყვა დემოკრატიით, ხოლო სასულიერო ხაზით კი სიტყვა ეკუმენიზმით. აქვე მინდა ისიც ვთქვა, რომ ეკუმენიზმზე მინდა ცალკე ვიდეო ჩავწერო და ვამხილო ეს ბოროტება, რომელსაც უქადის მომავალი სამყარო მეგობრებო, და აუცილებლად გამახსენეთ კომენტარებში, რომ ამის შესახებ მე ვიდეო გადავიღო. დემოკრატია ემსახურება მიზანს საბოლოოდ შექმნას და ჩამოყალიბდეს ერთიანი მსოფლიო მოქალაქე ყოველგვარი ტერიტორიების, ტრადიციებისა და ეროვნების გარეშე. ეკუმენიზმი კი ემსახურება ყველა ქვეყნისა და რწმენის ადამიანების ერთ ცალოცავში გაერთიანებას. არავინ იტყვის მაშინ მხოლოდ მართლმადიდებლობა, ჭეშმარიტი სარწმუნოებაო და გავერთიანდეთ მაშიო, არამედ ყველა არსებული რწმენის ლოცვიდან შეიკრიფება და აღევლინება საერთო ლოცვა, რაც ჭეშმარიტი ღმერთისა და რწმენის ძალიან დიდ ღალატს ნიშნავს. ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ ეკუმენიზმი ერესთა ერესია და მისგან მხოლოდ ღვთისშეწევნით და მტკიცე რწმენით თუ გადავრჩებით. როგორც ვიცით, ქრისტეშობამდე უკიდურესად გაჭირვებული ხალხი მოელოდა მხსნელის გამოჩენას, ანუ მესიას, იესო ქრისტეს, რომელიც ხალხს მოუტანდა სიმშვიდე, სიკეთესა და ძლიერებას. დღეს მსოფლიო შეთქმულების მასონური ბოროტი ძალები წინასწარ დაგეგმილად აწარმოებენ სხვადასხვა ქვეყნებს შორის ომებს, ქმნიან ხელოვნურ შიმშილებს არეულობებსა და სხვადასხვა სახის დიდ გაჭირვებებს ადამიანებზე. უკიდურესად გაჭირვებული ადამიანებისგან დღესაც ხშირად ისმის: რა გვეშველება, ვინ გვიხსნის, რა გვიხსნის? სწორედ ასე დროს, როცა ყოველგვარი არეულობა და გაჭირვება კულმინაციას მიაღწევს და მსოფლიო თითქმის გამოუვალ შიხში მოექცევა, სწორედ მაშინ გამოჩნდება ანტიქრისტე და მოევლინება ქვეყნიერებას როგორც მხსნელი და მოგოჩვენებს თავს როგორც ქრისტეს. იმის გამო, რომ ანტიქრისტეს მოსვლა უფრო მეტად დაამსგავსოს ქრისტეს ამ ქვეყნად მობრძანებას, მას წინ უსწრებს მისი წინამორბედის მოსვლა. ანუ ანტიქრისტემ და უნდა გამოჩნდეს მამა გაბრიელის თქმით მისი წინამორბედი. ის ხალხს აჩვენებს ძალიან დიდ მოჩვენებითს ასწავლებს. დაკურებული ადამიანები ლამის ღმერთად აღიარებენ მას. ის კი იტყვის, რომ მე ვინ ვარ მასთან შედარებით, რომელიც მოდის ქვეყანაზე თქვენს მხსნელად და პატრონად? ანუ აქ ირონიული ალეგორია დევს სწორედ ჩვენთვის ქრისტიანების საწინააღმდეგოდ, რომ აი იოანე ნათლისმცემელი იყო ხმა უდაბნოში მღაღადებელი, სანამ ქრისტე გამოჩნდებოდა. ზუსტად როგორც იოანე ნათლისმცემელმა ამცნო კაცობრიობას, რომ უნდა მოსულიყო ქრისტე, რომელსაც უნდა გამოეხსნა ადამიანები, ზუსტად ესეთი ირონიით აკეთებს ანტიქრისტე იმას, რომ ჯერ მოვა მისი წინამორბედი და შემდგომ თავად ანტიქრისტე. ანუ ეს არის, რა თქმა უნდა, დაცინო და შემოყვალვა სარწმუნოების. ნუ რჩეულნი, რა თქმა უნდა, და ადამიანები, რომლებიც ამაში კარგად ერგვევიან, ისინი მიხვდებიან ის მსაკვრებს. როგორც წინასწარმეტყველებია, ანტიქრისტე იშვება დანის ტომიდან. იტყვიან, რომ ქალწულმა იშვა ის. დანის ტომი ნიშნავს იაკობის ერთ-ერთი შვილისგან, ანუ ისრაელის ერთ-ერთი ტომიდან წამოსულ გვარს. ის სინამდვილეში კი ბოროტი ბილწი მეძავისაგან იშვება. მთელი ბოროტოული სამყარო იქნება თავმოყრილი მასში, რადგან თავად სატანა იქნება
ჩასახლებული შიგ. ანტიქრისტეს ექნება მოქმედების 7 წელიწადი. გვამცნობს მამა გაბრიელი, რომელიც იყოფა ორ ნაწილად. პირველ 3 წელიწად ნახევარში ის იბრძოლებს მსოფლიოს სრული ბატონობისა და ხალხთან დობის მოპოვებისთვის. ამიტომ თავდაპირველად იქნება ძალიან დიდი ლოიალური, ყველა რელიგიის შემწყნარებლობა, ჰუმანური და უაღრესად კეთილშობილი პიროვნების ნიღბით შეფარული სიარული. მე გითხარით სხვათაშორის ამის შესახებ, რომ ანტიქრისტე იმოქმედებს კეთილი ნიღბით. ლოიალური ნიღბით, რაც შეიძლება მეტი ადამიანი აცდუნოს. დიახ, მთელი მსოფლიოში ის დიდ სიყვარულსა და ნდობას მოიპოვებს. მის დროს შეწყდება ხელოვნური ომები და არეულობები. დროებით აღარ ჩიმშილობა და გაჭირება იქნება. ხალხმა შეიძლება ის ისქვას, რომ ოქროს ხანა დაგვირგავ. ასევე ანტიქრისტე მოახდენს უდიდეს მოჩვენებით სასწაულებს, რომელიც იქნება რა თქმა უნდა სატანისაგან დაშვები და არაღვთისაგან. ციდან ცეცხლს ჩამოუშვებს და მიწებს თებს აზიდავს. მსგავსი სხვა დიდი სასწაულების ხილვაზე ხალხი დაუჩოქებს და თაყვანს სემენ მას, როგორც ღმერთს. აი ესე დროს დარწმუნდება რა ადამიანების მთელ დამონებაში ის და მეორე 3 წელიწად ნახევარში გამოაჩენს ნამდვილ ბოროტ ბჭყალებს. განდგომილება ყველა საპატრიარქო ტახტზე ეხება. საპატრიარქოს დამორჩილებულ ეკლესიებში აღარ იქნება მადლი და ხსნა. მადლი და ცხონება მხოლოდ იმ ეპისკოპოსებთან და მღვდლებთან იქნება, რომლებიც არ შეყოფიან განდგომილებას და ეკუმენიზმის სიბილწეს, არამედ ერთგულად არჩევიან ქრისტეში და შეუცვლელად მის ჭეშმარიტებაში. გვამცნობს მამა გაბრიელ სალოსი ამ ყოველივე შესახებ. მამა გაბრიელი გვამცნობს, რომ დევნისას მარტო ნინო იქნებით, ნურც ქალაქებსა და სოფლებში დარჩებით, სუმცირე 10-15 კაცი მაინც იყავით ერთად, ძლიერნი ბავშვებს, ნეულებსა და მოხუცებს შეეწიეთ და სიხარული დიტვირთეთ, როგორც ეს ქრისტიანების სახელ შეშვენის. ყველასთვის ცნობილ მღვიმეებს ნუშიაფარებთ თავს, მოიძიეთ საიმედო და კარგა თავშესაფარი ადგილები. მღვდლებმა ტრაპეზებიდან წმინდა ნაწილები და მირონიდან წაიღეთ, ის იქ აუცილებლად გამოგათქვათ, მომოკვდავთა საზიარებლად და ახალშობილთა მოსანათლად. ანტიქრისტე დაბადებულია, გვამცნობს მამა გაბრიელი, ჯერ ბავშვია და მალე გამოჩნდება. თავიდან ნებაყოფლობით იქნება მისი ბეჭდის მიღება, რომელიც ადამიანებს მარჯვენა ხელის მტევანზე და შუბლზე დაისმევა, ხოლო შემდგომ საყოველთაოს და უპირობოს გახდის. ადამიანი ვერაფერს იყიდის და გაყიდის, უმცირესობითაც კი ვერ შეძლებს ამ სოფელში ცხოვრებას, თუ მის ბეჭედს არ მიიღებს. ამ ბეჭდით ანტიქრისტე ადამიანს დაიმორჩილებს და დაიმონებს საბოლოოდ. სიკვდილი გერჩივნოთ ამ ბეჭდის დადებას, რადგან ეს სიკვდილი სიცოცხლეს მოგიტანთ, ხოლო ბეჭდით სიცოცხლე საუკუნო სიკვდილსა და ჯოჯოხეთს. მაშინ მთავარი იქნება რწმენა, სასოება და სიყვარული ქრისტესი. ანტიქრისტეს საშინელ შის მოიტანს ქუყანაზე და მთავარია თქვენ ამ შის გაუძლოთ. ელიას და ენოქის ბრძოლა ანტიქრისტესთან ტელევიზით იქნება ნაჩვენები და მისი ნახვა მრავალ იუდეველს მოაქცევს ქრისტიანობაზე. ანტიქრისტე მთელს დედამიწაზე გამეფთება, როგორც სახარებაში წერია, ღვთისმშობლის ცისა და ქვეყნის დედოფლის მოწყალებით. საქართველოში სხვებთან შედარებით მცირე დევნა იქნება, შედარებით მცირე დევნა იმდენად შეება იქნება ქრისტიანებისთვის, რომ მრავალი გადასარჩენი სულები თავს საქართველოში მოიყრიან. კლავად გეუბნებით, ნუ შეგეშინდებათ, ვისაც რწმენა აქვს, მხოლოდ გონებაში იქნება, ისინი ყველანი მიიღებენ ბეჭედს, ხოლო ვისაც გულში, ისინი ვერ მიიღებენ მის ბეჭედს. ასევე გეუბნებით, ნუ გახდით ფილოსოფიის საგნად ანტიქრისტეს ცნება, სულიწმინდა ყველას მოგცემთ მისი ცნობის თვალს გულში. აქ მთავარია, ვინ მოუსმენს და ირწმუნებს სულიწმინდისეულ ამ ჩურჩულს, იმ თესლის მსგავსად, რომელიც პოხიერ ნიადაგზე დავარდა. გვამცნობს ამის შესახებ ბერი გაბრიელ სალოსი. სხვათაშორის, მეგობრებო, მინდა შემდეგი ვიდეო გადავიღო იმის შესახებ და მრავალი წმინდა მამა მინდა ჩავსვა, თუ რატომ ვერ გამეფთება საქართველოში ანტიქრისტე, რა იქნება ამის მიზეზი და კონკრეტულად რა პრინციპები, ანუ რა პრინციპებით განირჩება კარგი და ცუდი, და კონკრეტულად რატო იქნება საქართველო ღვთისაგან გამორჩეული ბოლო ჟამს, თუ რამდენი ღვთაებრივი სასწაული დაეშვება ჩვენს ქვეყანაზე. ამის შესახებ მინდა ცლად გესაუბროთ ძალიან, ამიტომ რა ვიცი, დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. ჩემთვის მამა გაბრიელი ნიშნავს ძალიან დიდ წმინდას 20 საუკუნის იმ თავისი ცხოვრებითა და თავისი ხვაწლით, რაც შეწირა, თავისი გაუბედურებული ცხოვრებით, ტანჯითა და წამებით, რა ცხოვრებაც მან გაიარა. ნუ აი შემაძრწუნებელია უბრალოდ და აი ძალიან ცოტა კი არა, შეიძლება თიძი ჩამოცოცული ადამიანსაც კი შეძლებოდა და სამყაროს ისტორიაში გაეცნო იმ ხელად ტკივილისა და ტანჯისთვის, რაც გადაიტანა მამა გაბრიელმა. ამიტომ ისი სიტყვები ყველა ქრისტიანისთვის უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი.
და ყურადსაღები მისი გაფრთხილებები. ასე რომ რა ვიცი, დაალაიქეთ მეგობრებო ვიდეო, გამოიწერეთ არხი და რა ვიცი, სრულის შემთხვევაში შეგიძლიათ გააკეთოთ დონაცია და დაეხმაროთ არხს განვითარებაში. ასევე გაწევრიანდით ჩემს Discord სერვერზე, სადაც ყოველდღიურად დავწერ ძალიან ბევრ შემეცნებით სტატიას, რაც თქვენი ცნობიერისთვის იქნება ძალიან სასარგებლო. ასე რომ დროებით მეგობრებო.